მოგესალმებით. Თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ჩემი არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ. Ტაროს საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები. Დღეს უნდა გავშალოთ ოშო ძენ ტარო. Და უნდა ვისაუბროთ ასეთ თემაზე. Ერთად გატარებული წუთები. Რა იყო ეს, რა არის და როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. Ერთად გატარებული წუთები. Რა იყო ეს, რა არის და როგორ განვითარდება თქვენი ურთიერთობა. Აბა ვნახოთ პირველი შეკითხვა. Ტაროს კარტი გაიშლება. Сам вариантат. Პირველი. Თქვენ ამ ურთიერთობაში. Თქვენ ამ ურთიერთობაში. Თქვენ ამ ურთიერთობაში. Ახლა რა ხდება? Ემოციებთან არის დაკავშირებული, რა თქმა უნდა, ეს ურთიერთობა. Ახლა გამოჩნდა თქვენი ახლანდელი ურთიერთობა. Როცა თქვენ მიგაჩნიათ, რომ ეს ურთიერთობა არის დასრულებული. Აცნობიერებთ მთლიანად ამ ურთიერთობას, როგორც იყავით, როგორც გრძნობდით თავს, თავიდან ბოლომდე, როგორი იყო ის პიროვნება თქვენს მიმართ. Da, თქვენ დაინახეთ, რომ თქვენ ამ ურთიერთობაში იყავით უბრალოდ ცხვარი, ჩვეულებრივი მსხვერპლი. Აბა ვნახოთ. Ესე იგი, მეორე შეკითხვა. Თავიდან რას ფიქრობდა ჩაფიქრებული პიროვნება თქვენზე? Აბა როგორ დაიწყო ეს ურთიერთობა? Რას ფიქრობდა ჩაფიქრებული პიროვნება თქვენზე? Მისი ინტერესები, მისი ფიქრები. Აბა ვნახოთ. Რას ფიქრობდა? თავს გაჩვენებდათ, რომ იყო ძალიან მორალური პიროვნება. Თავს გაჩვენებდათ, რომ გიგებდათ ვითომ ყველაფერში და გვერდით გედგათ მოჩვენებითად, მისი მოჩვენებითობა და აგრეთვე ისე გაჩვენებდათ თავს, თითქოს იყო ძალიან რო იტყვიან, ძალიან მიმტევებელი და ბევრ რამეზე, ვითომ დათმობაზე წავიდა ის პიროვნება თქვენთან. Და ისე მოაქცია ეს თქვენი ურთიერთობა, რომ თქვენ გამყოფებდათ გამუდმებით რაღაც აი მოვალის როლში, რომ ის დათმობაზე წავიდა თქვენთან, რაღაცები დათმო იმისათვის, რომ თქვენთან ურთიერთობა ქონოდა და ასე შემდეგ. Შემდეგ, ეხლა რას ფიქრობს ეს პიროვნება? Აბა, ეხლა თქვენს მიმართ, აბა როგორ არის განწყობილი? Ეხლა როგორ არის განწყობილი? Ეხლა არის ასე, ჩემო კარგო, საერთოდ რო იტყვიან, ძალიან გულგრილი არის ამ ურთიერთობის მიმართ. Და იცით, როგორ გრძნობს თავს? Minda gitkhrat rom chota ar iqos tkveni eshinia kidevats eshinia imitom rom man ar gaamshghavnos es tavisi gazrakhva tavisi tumtsa ukve khvdebit tkven kvetsnobieris doneze rom es urtiertoba iqo tavidan bolomde iluzia eshinia tkveni ridi aqs imitom rom tkven gitsnobt itsis tkveni grznobebits mis mimart და ერთი რამე რომ შეეშალო საკმარისია, ცოტა პატარა რაღაც, აი როგორც ერთი ნაპერწკალი და ალდება, ხო, როცა ნავთს დაასხავან რაღაცა. აი ეს არის თქვენი ურთიერთობა, საკმარისია ცოტა პატარა რაღაცა და თქვენ როიტყვენ აი აუნთებთ წითელს, ასე ვთქვათ. აუნთებთ წითელს, ამოიღებთ ხმას და ყველაფერს ეტყვით სიმართლეს.
სწორედ აი ას ეს მისი ერიდე ამას ერიდება მას სიმართლის გაგების ეშინია იმიტომ რომ ძალიან კარგად აცნობიერებს თავის დამოკიდებულებას ამ ურთიერთობაში შეიძლება ითქვას ამ ადამიანს ძალიან ესეთი შორს ხედვა არ შეუძლია მაინც და მაინც ის უფრო მოკლე ხედვის ადამიანია და ვერაცნობიერებს თუ რა შეიძლება მოყვეს მაგალითად გარკვეული პერიოდის მერე მოკლე ურთიერთობებზია გათვლილი მისი ეშმაკობები და დიდი ალბათობით ის არამარტო თქვენს ურთიერთობაში არამედ საერთოდ ზოგადად მან შეიძლება კისერი წაიტეხოს შემდეგ მეოთხე აბა ვნახოთ მომავალში რას იფიქრებს ეს პიროვნება მომავალში რას იფიქრებს მომავალში რას იფიქრებს? აბა ვნახოთ. მომავალში. ოხ. ოხ. მომავალში რას იფიქრებს? ამან თუ არ იმუშავა თავის თავზე და თავის სულზე, მისი სული, მისი ცნობიერება, მისი გონება არის სასწაულად დაბინძურებული და როიტყვენა მზაკვარი ბინძური აზრებით გაძეძგილი, ასე ვთქვათ, და მომავალში იცით რა იქნება, ეს იმდენ განსაცდელში მოხვდება ეს ადამიანი, რომ საბოლოდ შეიძლება რაღაცა დიდ გამოცდილებას, ძალიან მტკივნეულ გამოცდილებას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გონს მოეგება. მაგრამ ეს არ არის პატარა პერიოდის ამბავი, ეს პროცესი რამდენიმე წელი გაგრძელდება ამ ადამიანის ცხოვრებაში. Da, ეს მიხვდება ყველაფერს თავის დანაშაულს. Შემდეგ მისი გრძნობები თქვენს მიმართ სულიერების დონეზე. Აბა ვნახოთ, ჯერ სულიერების დონეზე როგორ არის მისი გრძნობები, რა დონეზეა და შემდეგ ხორციელ დონეზე შევეკითხოთ. Მისი გრძნობები სულიერების დონეზე, აბა ვნახოთ. მისი გრძნობები სულიერების დონეზე. Მისი გრძნობები თქვენს მიმართ სულიერების დონეზე. Ის შედარებებს ახდენს სხვებთან, თქვენსა და სხვას შორის სულ შედარებას აკეთებს, რომ აი ის ესეთია და ეს კიდე ასეთია, ეს ესეთია და ის კიდე ასეთია. Და აგრეთვე კიდევ გეუბნებით, რომ აი ამ ეს პიროვნება, ამ პიროვნების სული ხო, არ არის სანდო, არ არის საიმედო. Და რაღაცა შიზოფრენიამდე მისული ამბიციები აქვს, შიზოფრენიამდე მისული ამბიციები და დაბინძურებელი მისი გონება, მისი სული. ხო, გარდა ამისა, არ არის ეს კონტაქტური ადამიანი, არის ჩაკეტილი თავის თავში და რაღაცა მომენტებში აგრესიულიც. ამ ადამიანი იცით, აი სოციუმს გაურბის. სოციუმში ეს ადამიანი კარგად ვერ გრძნობს თავს, როგორც ჩიტი გალიაში, აი ისე გრძნობს თავს. ეს სულიერების დონეზე გავიგეთ ჩვენ ასეთი დამოკიდებულება, რომ მაინც და მაინც სულიერების დონეზედაც არ აქვს მას გრძნობები თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ ხორციელ დონეზე, როგორ არის თქვენს მიმართ. აბა ვნახოთ ხორციელ დონეზე. ხორციელ დონეზე არის ასე, როცა მოუნდება, გაისწორებს. როცა მოუნდება, ისე ამოვნებს. გესმით? თორე ძალიან, აი ვინც უყურებთ ახლა ხო, აი ამ იმას რა ქვია, გაშლას. ვინც უყურებთ ახლა ამ გაშლას შემოკარკვა, ახლა ვეკითხვით რა პიროვნება. როცა ჩაუვარდება ხელში ეს შესაძლებლობა თქვენთან ყოფნის, თქვენს დაყვებით მისნებას და როითვენ უჩვენივრად კარგად გრძნობს თავს. ხორციელ სიამოვნებას იკმაყოფილებს თქვენთან. ისე არის აგრესიული პიროვნება. ამ პიროვნების სული ჩანს აქ როგორც ავადმყოფური. ეს მხოლოდ აი იცით როგორი, იმხელა აგრესია ჩანს, ამას თავისი აგრესია გახეთქავს შიგნიდან.
გახეთქავს აი ეს ენერგია. მე მინდა გაჩვენოთ აი ეს. აი ეს მინდა გაჩვენოთ ბოღმის, სიბრაზის და აგრესიის ენერგია. მასში არის ძალიან დიდი, ძალიან კონფლიქტური ადამიანია, მაგრამ სექსთან დაკავშირებით ის იჩენს დიდ სისუსტეს და თქვენ მას აი ამ მხრივ მოსწონხართ. Da, rachet, heba, am energie, ceașoba, romelica, e mașiaris, ho, man estuar gamușa, e sadamiani, șeliba, psihiurat, davat, des. Da, cotaglia, ho, gesmita, cotaglia, rom, martla, arga aprinos, imdenat agresiulia, arariga sa quirirom, e sadamiani, osmagalitat, narcotice, mismom, marebeli, an alcoholismom, marebeli, schonere, tamas, zelenga, ucirte, bam, sam, paroși, opna. Შემდეგ ის ამ ურთიერთობაში მისი ადგილი. Აბა ვნახოთ. ჩაფიქრებული პიროვნება ამ ურთიერთობაში მისი ადგილი. Რა ადგილი უჭირავს ამ ურთიერთობაში როგორც მეწყვილე, როგორც თქვენი მეწყვილე. Აბა ვნახოთ. Ის ამ ურთიერთობაში გოგოებო, შეგახსენებთ, ეს არის პირველი ვარიანტი და საუბრობთ ერთად გატარებული ბედნიერი დღეები, ბედნიერი წუთები, ადრე დღეს და მომავალში. Ესე იგი, ეხლა ვეკითხებით, ის ამ ურთიერთობაში მისი ადგილი როგორც მეწყვილე. Ის ამ ურთიერთობაში მისი ადგილი როგორც მეწყვილე. Ის ამ ურთიერთობაში არის გამარჯვებული ლიდერი, მას მიყავს ეს პარადი რო იტყვიან, მას მიყავს ეს ურთიერთობა. თქვენ ხართ სუსტი რგოლი ამ ურთიერთობაში და თქვენ დაყვებით მის ნებას. Გესმით? Ის ამ შემთხვევაში არის ძლიერი, მას გააჩნია ის ენერგიები, რომ წარმართოს მან რო იტყვიან ამ სუსტზე. Ai am batonops, ra, faktiurat, batonops. Magram, ai ești armat, eba, ești kvens, ești kvens sulze. Kvens fizicul scheulze, dar kvens mentalul scheulze. Ești misiț armat, eba, aris droebiti. Ești mit, droebiti. Mosaunele didit slileba, kvens schorebaši, kvens uris schorebaši, didit slileba. Da, v-am nahot șemdek. Თქვენ ამ ურთიერთობაში, ახლა მაინტერესებს თქვენ ამ ურთიერთობაში, თქვენი ადგილი როგორც მეწყვილე. Ხომ გავარკვიეთ ის ამ ურთიერთობაში, მისი ადგილი როგორც მეწყვილე. ახლა თქვენი ადგილი გვაინტერესებს ამ ურთიერთობაში როგორც მეწყვილე. აბა ვნახოთ თქვენ ამ ურთიერთობაში. Ვნახოთ აბა რა ადგილი გიკავიათ. Asruleba. Თქვენ ამ ურთიერთობაში გრძნობთ ამ ყველაფერს, რომ აი თქვენ ხართ მისი ზეგავლენის ქვეშ. Და ამის საშუალებას გაძლევთ თქვენი შინაგანი ხმა, თქვენი ქვეცნობიერი. Გესმით, აი ამას კარნახობთ, მაგრამ ვერაფერს ვერ შვებით. იმისათვის რომ კი არა და თქვენი ურთიერთობა ყველაფერი ეს მიდის რაღაცა დასასრულისკენ. Აი რაღაცა ცოტაც და რაღაცა ერთი მოვლენა უნდა მოხდეს კიდევ რაღაცა და თქვენი აი ეს რო იტყვიან უთანა უსამართლო თქვენ ამ ურთიერთობაში თქვენ ხართ მსხვერპლი, მინდა გითხრათ. Მსხვერპლი ხართ თქვენ და ისეთ ამ ურთიერთობას დაასრულებს რაღაცა მოვლენა. Რაღაცა მოვლენა, რაც სათქვენოდ იქნება, გესმით? თქვენ იქნებით დახსნილი აი ამ ურთიერთობიდან. თქვენ სასარგებლოდ მოხდება აი ამ ურთიერთობის დასრულება. Მოდით აბა შემდეგ ნახოთ. ესე იგი. Რამდენად მისაღებია ორივესთვის? Veni o daoxaheba. Ramdinat misaghebia tkventvis orivestvis tkveni daoxaheba. Aba vnakhot rogor khedavs taros karti oshozen taro rogor khedavs amas. Ramdinat misaghebia orivestvis tkveni daoxaheba. Tkventvis jer vnakhot aba.
თქვენთვის არ არის მიზანშეწონილი ეს დაოჯახება, შემოკარგება, იმიტომ რომ სამივე არკანი ამოვიდა დიდი ენერგიები. Didi energiebi, da didi, ezit ra, brzanebluba, uarqopiti energiebis brzanebluba. Ai ak chans, ak es tsalke agebuli ari zalen kargi karti, magram danarcheni ori karti aris sakmaot, ro itqven zalmomreobis, zalmomreobis karti, ak chans didi shinagani uarqopiti energie romelits imdenat zlieri rom lamis gaskdes ai dabzaruli irvli qualapai mengoni kargat chans am arkanis shinarsi ai am informatsia markanidan da arkan ai am osho zen taros ai am dastis mikhedvit ai am sami arkanis mikhedvit tkveni daojakheba araris sasuvleli da, bă, nahot, mai înț, da, ochahis perspectiva tu arse, bobs. Da, ochahis perspectiva tu arse, bobs. Da, ochahis perspectiva. Ara ce mu cargo? Ara. Ak, gamuchtit tkven. Tkven romelic aris zalen khortsil doneze ais urtiertoba da zalen arasasurveli energia modis akedan qelapridan da daojakhvis perspektiva aris zalen tsoda zalen minimaluri taros khedva am urtiertobis mimartaba taro rogor khedavs am urtiertobas rogor khedavs taro am urtiertobas da nakhot Corhedas, o. Didit svileba mohteba, tkven urtiertobashi. Tkveni urtiertoba, tkven urtiertobashi didit svilelebebis dro dadgeba. Da es mohteba icit rogor, ai rogorts unda mohtes. Როგორც უნდა მოხდეს და თქვენ საკეთილდღეოდ მოხდება ეს შემოკარგო. Რაც არ უნდა მტკივნეული იყოს თქვენთვის, გესმით, ეს მოხდება თქვენ საკეთილდღეოდ. Და მიიღეთ ეს როგორც აი სამყაროდან თანადგომა, დახმარება და აი ყველაფერი სათქვენოდ, სათქვენოდ, აი რო იყვენ კეთილის, როგორც კეთილის მსურველი. Როგორც კეთილის მსურველი სამყარო თქვენთვის მოინდომებს, აი ისეთი რაღაცა მოხდება. დიდი ცვლილებების დრო დადგება თქვენს პირად ცხოვრებაში და ეს მოხდება ყველა ან რო იტყვენ ოჯახის შექმნის პერსპექტივა არ ჩანს, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა არ ჩანს და ეხლა თქვენ თვითონ გამოიტანეთ დასკვნა, როგორ შეიძლება დამთავრდეს ეს ურთიერთობა. ჩანს თქვენი ცოტა დეპრესია, მაგრამ ეს ყველაფერი გაივლის. Ai ეს იყო პირველი ვარიანტი და საუბრობთ თემაზე. Ერთად გატარებული ბედნიერი წუთები. Დღეს, ეხლა, ისაა წარსულში, ეხლა და მომავალში. Პირველი ვარიანტი გავშალეთ, ეხლა ვშლით მეორე ვარიანტს და ვშლით ოშო ძენ ტაროს. Ძალიან მიყვარს ეს დასტა ძალიან Ndene shinarsini, ese ki pirveli shekitva tkven am urtiertobashi. Aba vnakhot tkven am urtiertobashi. Da vnakhot ras gvachvenebs tkven am urtiertobashi gamochnda. Tkveni arasasurveli mdgomareoba. Tumtsa tkven amas qvelapers atsnobierebt, chemokargo. Da mzatkhart rom es urtiertoba am urtiertoba თქვენ გამოგფიტათ, გამოგფიტათ თქვენ am urtiertoba, მიცით? Და მზადხართ რომ აი გახვიდეთ am urtiertobidan. Თავიდან რა ფიქრობდა, აბა ნახოთ ეს პიროვნება, ჩაფიქრებული პიროვნება თავიდან რა ფიქრობდა? Თავიდან რა ფიქრობდა, როგორ იყო თქვენს მიმართება? Ოღონდ თქვენს მიმართ
თავიდან იყო ძალიან ვითომ ძალიან პატიოსანი ადამიანის როლს თამაშობდა, ძალიან უმანკო, ძალიან პატიოსანი, სუფთა სულის, ძალიან მშვიდი, გაწონასწორებული, მომთმენი, მიმტევებელი. კიდეთ მომთმენი და მიმტევებელი და აგრეთვე როგორი იცით, თან აი გამოჩნდა რა და გამოჩნდა როგორც დამკვირვებელი, რომელიც სიტუაციებს აკვირდება, გესმით, სიტუაციას აკვირდება ჩუმად. აბა ვნახოთ შემდეგ. ესე იგი, ეს რომელი იყო? თქვენ თავიდან რას ფიქრობდა, ხო? ეხლა მესამე, ეხლა რას ფიქრობს? აბა ვნახოთ. ეხლა რას ფიქრობს? აბა ეს ჩაფიქრებული პიროვნება. ეხლა რას ფიქრობს? ეხლა რას ფიქრობს? ეხლა რას ფიქრობს? ეხლა ნახეთ რა ხდება. ეხლა უფურჭდება ამ ადამიანს თქვენთან სახელი თუ რეპუტაცია, ასე ვთქვათ, რაღაცას გრძნობს, რომ ის ამჟღავნებს თავის ხასიათს, თავის დამოკიდებულებას თქვენს მიმართ და ისევ წარსულის პატერნებს იყენებს. წარსულში როგორც დაიწყო თქვენთან ურთიერთობა, ისევ იმ მომენტებში, ისევ იმ მეთოდებს იყენებს. მაგრამ ნაკლებად გასდის მას ეს ფანდები, რამდენადაც თქვენ გაქვთ უკვე ეს გამოცდილება, თქვენ გახსოვთ ეს ყველაფერი და იცით რა არის, გამოცდილებასაც ღებულობთ, რა თქმა უნდა, აი ამ ყველაფრიდან. შემდეგ მისი გრძნობები მომავალში რას იფიქრებს? აბა ვნახოთ ახლა მომავალში რას იფიქრებს. მომავალში რას იფიქრებს? მომავალში. ნუ ეხლა უკვე მეგობრობაში გადადის თითქოს თქვენი ურთიერთობა. მეგობრობაში რაღაც ურთიერთ თითქოს სულიერად გიგებთ, ვითომ აი ესე ცდილობს, რომ სულიერად გიგებთ და რაღაცა. მაგრამ თან აქ არის ესეთი მომენტი. აი აქ შეიძლება ისეთი რაღაც განსაცდელის წინაშე დადგეს, რომ აი ეს განსაც ეს გამოცდა, ეს სამყაროს მიერი გამოცდა შეიძლება მან ვერ ჩააბაროს, თუ შესაბამის სულიერ განვითარებაზე არ არის. რაღაცა ხდება თქვენს ურთიერთობაში. აბა ვნახოთ შემდეგ. ის ამ ურთიერთობაში მისი ადგილი როგორც მეწყვილე. აბა ვნახოთ, ის ამ ურთიერთობაში როგორც მეწყვილე. ის ამ ურთიერთობაში როგორც მეწყვილე, აქ ის პიროვნება მარტო არ ჩანს შემოკარგო, თუ ეს არ იცით, შეიძლება გაიგოთ ან იცით უკვე. შეიძლება ითქვას, აი თქვენ სავარაუდოდ იცით, თქვენ იცით ამის შესახებ, უბრალოდ არ იმჩნევთ. მაგრამ მას მაინც აქვს თქვენთან ურთიერთობა და შეიძლება ითქვას, თქვენ თანამონაწილე ხართ აი იმ რო იტყვენ გრძნობების განაწილების, რასაც ეს ადამიანი თქვენთან მიმართებაში ახორციელებს. ანუ თქვენ თითქოს მიშვებული ყავთ ეს პიროვნება და თქვენ აძლევთ ამის უფლებას, ოღონდაც კი თქვენთან იყოს. მისი შესაძლებლობები ამ ურთიერთობაში არის ძალიან დიდი, რამდენადაც თქვენ მის მიმართ გაქვთ გრძნობები და ის გრძნობს ამას და რო იტყვენ აი მანიპულაციას ახდენს თავის ჭკუაზე, როგორც აი მარიონეტებს რომ ათამაშებენ, მარიონეტებს. აი ისე ყავხართ, გესმით, გეტყვით, მიყვარხართ, თქვენს გჯერათ რომ უყვარხართ, გესმით, აი რაღაც აი ესეთი მშვენივრად კარგად იცნობს თქვენს ხასიათს და იცის როგორ დაგამშვიდოთ.
რამდენად მისაღებია ორივესთვის თქვენი დაოჯახება? აბა, ვნახოთ, რამდენად მისაღებია თქვენთვის ორივესთვის დაოჯახება? Რამდენად მისაღებია? Ცით თქვენ ეს ურთიერთობა გაძლევთ რაღაც გამოცდილებას, დიდ გამოცდილებას. Da, ეს ერთგვარი energia, energia, როიტყვენ, აი გამოცდილების შეძენა, ეს ერთგვარი სიბრძინეა და ენერგიასთან არის დაკავშირებული. Აქ ჩანს მარტოობა, მარტოობა და შინაგანი ხმა, თქვენი ქვეცნობიერი, კარნახობთ, რომ თქვენ უფრო მაღალ დონეზე ხართ ვიდრე ის და რომ თქვენგან უფრო მეტ სითხოვს სამყარო, ვიდრე ვიდრე აი იმ ვიდრე ხართ დღეს, გესმით, უფრო მეტ სითხოვს, მეტ მოთხოვნილებებს გიყენებთ სამყარო თქვენ. Და აბა ვნახოთ რა არის ეს, რა მოთხოვნილებებს გიყენებთ. აი მოთხოვნილებებს გიყენებთ თქვენ, რომ თქვენ დაფიქრდეთ თქვენ საქციელზე, გაუშვათ თქვენგან აი ეს უარყოფითი გრძნობები, უარყოფითი მისწრაფებები თქვენგან და თქვენ ეს შეგიძლიათ. Თუნდაც მედიტაციები ჩაატარეთ და თქვენი სულიერი განვითარება, თქვენ სულიერ განვითარებაზე იფიქრეთ. Ისმით, თქვენ სულიერ განვითარებაზე. Ეს ურთიერთობა უნდა იყოს საკმარისი იმისათვის, რომ თქვენ მოახდინოთ გადაფასება თქვენ ცხოვრებაში და დაფიქრდეთ ბევრ რამეზე. Საკმარისია ეს ურთიერთობა, ამიტომ რომ ბევრ გულისკენას მოგიტანთ. Შემდეგ, აბა ვნახოთ დაოჯახების პერსპექტივა მაინც, აბა თუ არის. Რამდენად არის დაოჯახების პერსპექტივა? დაოჯახების პერსპექტივა ვნახოთ აბა ამ ურთიერთობაში. დაოჯახების პერსპექტივა თუ არის, ისევ ამოვიდა გამოცდილება. Ara, ara არის დაოჯახების პერსპექტივა. Ara. Აქ ჩანს განმარტოვება, გამოცდილების მიღება, ისედაც ვიცით. Და აბა ვნახოთ ტაროს ხედვა ამ ურთიერთობის მიმართ. Როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? Როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? Აჰა. ამოვიდა ეს ორივე კარტი, ამოვიდა ცვლილებების დრო. Აჰა. Taro am ურთიერთობას ხედავს. Ჯერეთი ეს ურთიერთობა შენელდება და შემდეგ ხდება დიდი ცვლილებები. Სავარაუდოდ თქვენი ურთიერთობა წყდება და აი ამ ურთიერთობიდან თქვენ მიიღებთ უზარმაზარ ცოდნას, უზარმაზარ გამოცდილებას, უზარმაზარ სიბრძნეს და მოდით აბა აქვე შევეკითხოთ, თუმცა ეს წინა ვარიანტში არ მიკითხავს. Შემდეგში, აი ამ ყველაფრიდან როგორ გაგრძელდება თქვენი პირადი ცხოვრება? Ხო. თქვენ აი, თქვენ ჩანხართ, როგორც აი მეამბოხეს სული. აი ამ ყველაფრიდან რაც გადაგხდებათ, ხო? Რაც გადაგხდებათ, რაღაცა პერიოდი იქნებათ ძალიან გამკაცრებული, ძალიან კრიტიკული თქვენი თავის მიმართ და არა მარტო თქვენი თავის მიმართ, ზოგადად ადამიანების მიმართ. Ეს ერთგვარი გამოძახილი იქნება თქვენი სულის, აი ეს გაღიზიანებულობის, იმედგაცრუებულობის, გესმით, რაც გადაგხდათ აი ამ წინა ურთიერთობაში. Შემდეგ, ესე იგი, ჩვენ გავშალეთ ორი ვარიანტი, რომელი ვარიანტი რეზონირდება, აი ეს ვარიანტი იქნება თქვენი. Და დაგვრჩა მესამე ვარიანტი. Გამოიწერეთ ტაროს არხი და თან დაალაიქეთ ვიდეოს, ეს არის ერთგვარი მადლიერების გამოხატვა თქვენი მხრიდან. Აბა ვნახოთ ახლა მესამე ვარიანტი რას გვთავაზობს. Ერთად გატარებული ბედნიერი წუთები წარსულში, ეხლა და მომავალში. Პირველი, თქვენ ამ ურთიერთობაში. თქვენ ამ ურთიერთობაში. Შემდეგ. Რას იკლავთ თავს? Რას იკლავთ თავს? Მე ვერ გავიგე.
თავიდანვე არ ყოფილა ეს თქვენი ურთიერთობა სათქვენო. Რა იძულება გაქვთ მე ვერ გავიგე? Ვინ გაიძულებთ? Თავიდან რას ფიქრობდა აბა ეს პიროვნება თქვენზე? Რას ფიქრობდა თავიდან? Uf, ვითომ ძალიან მორალური პიროვნება. Uf. Ვითომ ძალიან მორალური და ნუ ფიქრობდა რომ ხარბი, ხარბი ადამიანი, რაღაც თითქოს თვალი უჭირავს რაღაც თქვენ შესაძლებლობაზე, მე არ ვიცი რა თქვენ რა შეძლებთ, მატერიალურ შესაძლებლობა გაქვთ, მაგრამ მას თვალი უჭირავს თქვენს მატერიალურ შესაძლებლობაზე. მეცაც გეტყვით, ის ერთგვარ უკვე პლაცდარმს იქმნის. Plațdarmis șekmna tavisi sidzlieristvis. Ragats ragats sakmeebits ki moiçesriga. Ragats sakmeebi. Karieruli, ase vtkva karieruli. Man mshvenivrat miigo ai es tkveni varianti tavis chovrebashi, rogorts tsarmatebistvis, ase vtkva, chovrebashi ai ragats chaobidan amusulis miznit. Ai ragața ceaupși iho, da, ikidan rom amusolihom. Șeni vrăt argat, gatfala escuela peri. Tavidan raspicrop, da, ho, tavidan raspicrop, da, ho, esgaviget. Ehla raspicrop, să vă mâna hot. Ehla raspicrop. Ehla raspicrop, se spiro neba, na hot. Ehla raspicrop, misi goneba, aris, salem, da, binzure, bulua, copiti arhevit, sașineleba, nigabi. Ormagi sahe, ormagi nigabi, sașineleba pirovneba, sașineleba șeileba itkvas, mețodebit mishelši, misi energeticuli, informațiuli, veli, sașinlatari, da, binzurevuli, da, zalencudi pirovneba, mindagitrat, eritet, imitoro, pirširoit, vangicinit, magram zurksukan, misi sahiari, șemzaravim. Echleras picrop, esiho. Მეოთხე მომავალში რასი ფიქრებს? Აბა ვნახოთ მომავალში რასი ფიქრებს? Აბა ვნახოთ მომავალში. მომავალში რასი ფიქრებს? Აბა ვნახოთ. მომავალში რასი ფიქრებს? მომავალში უკვე საკმაოდ მოძლიერებული. Gazlierepuli, შეიძლება მან გადაწყვიტოს ამ ურთიერთობიდან გასვლა და ვნახოთ აბა რა მოყვება ამ გასვლას. Მისი გრძნობები სულიერების დონეზე, ხორციელების დონეზე, აბა ვნახოთ მისი გრძნობები სულიერების დონეზე. Სულიერების დონეზე უკვე კი ვიცი როგორიც არის, სულიერების დონეზე მისი გრძნობები. Სულიერების დონეზე. Oi, sașineleba, sașineleba, oi la perzeț am surele, cinismi. Horțiele bistone se băvna, hot. Horțiele bistone, horțiele, mi s-a rambinat most, un hot aia se horțielat. Șenurat, grznub, saus, horțielat. Tumca minda githrat rom. Mai zi mai didi taifuni araris am urtiertobashi. Tumca isk ma qopildeba am urtiertobit. Da mshveni vrat grznub stavs. Tkvenze naklebat fikrobs am khortsieli dagmaqopilebis dros. Shemdeg. Ise igi. Is am urtiertobashi, misi adgili rogorc mețqvile, rogorc mețqvile, aba vnakhot, is am urtiertobashi, misi adgili rogorc mețqvile, is am urtiertobashi, es adamiani tavgadasevlebis moqvarulia. Tanat ძალიან ისეთი მიამბოხე და ძალიან თავისუფლებას მოყვარული. Ai შეიძლება ითქვას რომ აი ამ თავისუფლების მოყვარულობამ არ დაღუპოს ეს ადამიანი და ამ თავგადასავლებმა.
ფრთხილად იყოს და ძალიან ლოგიკურიც იქნება. Შემდეგ თქვენ ამ ურთიერთობაში, აბა ვნახოთ თქვენი ადგილი როგორც მეწყვილე, აბა ვნახოთ თქვენ ამ ურთიერთობაში როგორ ჩანხართ, აბა ვნახოთ თქვენ ამ ურთიერთობაში. Თქვენ ენდობით ამ პიროვნებას, მიყვებით ცხოვრების დინებას მასთან ერთად, ნდობა გაქვთ მის მიმართ და ცნობიერება გაქვთ დაბინდული. ვერა ცნობიერებთ რა ხდება თქვენს თავს. Შემდეგ, რამდენად მისაღებია ორივესთვის თქვენი დაოჯახება? თქვენი დაოჯახება რამდენად მისაღებია ორივესთვის? აბა ვნახოთ. აბა ვნახოთ, რამდენად მისაღებია ორივესთვის თქვენი დაოჯახება. სასაცილოა. Stresis momtani ikneba kholot ertmanetis ganerviuleba da dasasruli sisulele. Sisulelia chemo karko ai amovida kidevats zalen araseriozulia tken daojakhebadze laparagits ki da randomat misagebia ori es shevekitkhet da saertot aba shevekitkhot daojakhebis perspektiva kidev ertkhel shevekitkhot წინა შეკითხვა იყო ასეთი, რამდენად მისაღებია ორივესთვის თქვენი დაოჯახება, ხომ ესეა? Და ეხლა დაოჯახების პერსპექტივა შევეკითხოთ, აბა ვნახოთ. დაოჯახების პერსპექტივა. დაოჯახების პერსპექტივა. პერსპექტივა სხვათაშორის არის და ეს დიდი შეცდომა იქნება. Გესმით, დიდი შეცდომა, დიდი უგუნურობა იქნება თქვენი მხრიდან, რომ თქვენ დაოჯახდეთ მასზე. ახლა ვნახოთ ტაროს ხედვა ამ ურთიერთობის მიმართ. აბა ვნახოთ ტაროს ხედვა ამ ურთიერთობის მიმართ. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე მიმდინარეობს საუბარი, ერთად გატარებული ბედნიერი დღეები, წუთები, წარსულში, ახლა და მომავალში. მესამე ვარიანტი. Taros ხედვა ამ ურთიერთობის მიმართ. Შინაგან ხმას უნდა. შინაგან ხმას დაუგდეთ ყური, შინაგან ხმას შემოკარკო და თქვენ უნდა გაძლიერდეთ აუცილებლად. Taro ითხოვს თქვენგან ამას, თქვენ უნდა გაძლიერდეთ, უნდა ჩაუღმავდეთ თქვენს თავს, ამ ურთიერთობას. Თუ რამე გეეჭვებათ, თუ რამესე ვერიტანთ ამ ურთიერთობაში, ხომ? გახსოვდეთ, რომ დაოჯახების შემთხვევაში თქვენ პირველ რიგში მოგიწევთ აი იმ რეალობასთან, რომ თქვენ თვალებში შეხედვა, რაც არ მოგწონთ პირველ რიგში, ამას დაუპირისპირდებით. გესმით? იმიტომ რომ ერთჯერ ქვეშ როცა არიან წვილები, ხო, მაშინ უფრო ესა წამოვახოლმე წინა პლანზე ყველაფერი ის არასასურველი, ის მიუღებელი და ის კონფლიქტური, რაც არის სუსტი წერტილი აი ამ ურთიერთობაში წყვილებს შორის. ამიტომ ძალიან გთხოვთ, თქვენ შინაგან ხმას მიაქციეთ ყურადღება, შეეკითხეთ თქვენს თავს და მიიღეთ პასუხები, რამდენადაც ყველაფერზე პასუხი არის ისევ ჩვენშივე. Და თქვენ უნდა მოახდინოთ, რომ იყვნენ აი ამ თქვენი სურვილების გარღვევა. გარღვევა და განთავისუფლდით თქვენ ამ შებოჭილობისგან, ამ სურვილების მარწუხებისგან, გარღვიეთ ეს თქვენი სურვილები და დააღწიეთ თავი აი ამ ურთიერთობას, რომელიც გმართავთ თქვენ. გესმით? აი ამ თქვენ მყოფებით ფაქტიურად წნეხის ქვეშ, ამ პიროვნებიდან თქვენ უნდა გაარღვიოთ ეს ურთიერთობა, ვინაიდან აბა ვნახოთ ახლა, შევეკითხები მე, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? რას მოგიტანთ? ეს არის დამატებითი შეკითხვა, დამატებითი შეკითხვა. რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ. აი ჩემო კარგო, რას მოგიტანთ? გაჩვენებთ ახლავე. ილუზიაში იმყოფებით, რომ იქნებით ბედნიერი. შემდეგ თქვენ შეგრჩებათ აგრესიული პიროვნება, ნერვიული აგრესიული პიროვნება, რომელსაც გონება აქვს დაბინძურებული ძალიან დიდი ნეგატიური აზრებით და აგრეთვე თქვენი დეპრესია, რომელიც მოგელით ყოველივე
იმისგან თუ რაშიც ჩაიგდებთ თავს. Გესმით? Ადამიანი ერთხელ იბადება, ერთხელ ბედნიერდება და ერთხელ კვდება, ხო? Ამიტომ თქვენ არ უნდა დაუშვათ შეცდომა გაბედნიერების დროს. Თქვენ დაოჯახების დროს თქვენ არ გეპატიებათ შეცდომის დაშვება, ვინაიდან ძალიან რომ თქვენ მერე თქვენზეა დამოკიდებული, მერე აი მოჯახზეა დამოკიდებული, თქვენს მეწყვილეზეა დამოკიდებული თქვენი ბედნიერება, თქვენი ემოციები, თქვენი ჯანმრთელობა და თქვენი მომავალი ცხოვრება. ხო გესმით? Როცა ასეთ ადამიანთან მოგიწევთ ცხოვრება, დამერწმუნეთ, რომ თქვენ კარგად ვერ იგრძნობთ თავს. Გამოჩნდა დეპრესია. Კი ბატონო, აი ასეთი იყო მესამე ვარიანტი. Ну, раз визавт ехла эс сами варианти, титкос ай тели цховреба цавикитхе, ицит сами варианти, сами განსხვავებული ცხოვრება. Ам сами варианტიდან გამოჩნდა საკმაოდ კონფლიქტური ურთიერთობა. Კონფლიქტური ურთიერთობა გამოჩნდა და თქვენ უკვე მიღებული გაქვთ ინფორმაცია და როცა ინფორმაცია იცით, უკვე შეიარაღებული ხართ, ხო? Ну, შეიძლება ასე მოხდეს და უფრო ფრთხილად იქნებით. Მინდა გისურვოთ ბედნიერება, კარგად ყოფნა, ორმხრივი სიყვარული, ურთიერთპატივისცემა, გამრავლება, სიხარული, კარიერული წინსვლა და რა ვიცი, ყველაფერი კარგი. Ღვთისმფარველობა. Გამოიწერეთ ტაროს არხი, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს ქვემოთ არის ესეთი ნიშანი, დაალაიქეთ, მოიწონეთ, ასე გამოხატეთ თქვენი მადლიერება. Da, აქვე გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას, რომელიც ონლაინში წარიმართება WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით. Ну, რა თქმა უნდა, თუ გეკნებათ სურვილი, რომ პერსონალურად გაიშალოს ტარო, აქ თქვენ რამდენიმე შეკითხვას დასვათ, ხო გესმით? Ტაროსთან რამდენიმე შეკითხვას, რაც რამდენიც გნებავთ. Თუ გინდათ კარიერაზე, თუ გინდათ პირაცხოვრებაზე, თუ გინდათ ოჯახის წევრებზე, და აი ასეთი მომსახურება არის მერე ფასიანი. Შეგიძლიათ დამირეკოთ ამის თაობაზე ნომერზე 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343. მოხარული ვარ თქვენთან თანამშრომლობისთვის და კიდევ მადლობას მოგიხდით, მადლობას გიხდით, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ და ასე შემდეგ. მიყვარხართ ყველანი. Mă mulțumesc pentru